როგორი იყო ცხოვრება ნინევეში, სიმართლე იმ სისასტიკის მიღმა, რამაც იონა გააქცია საკმარისი იყო სახელის წარმოთქმა. ნინევე. ძველი წელთაღრიცხვით მერვე საუკუნეში ეს ერთი სიტყვა აიძულებდა ვაჭრებს გზა შეეცვალათ, არმიებს უკან დაეხიათ და დედებს-შვილებისთვის უფრო ძლიერად ჩაეკრათ ხელი. ეს არ იყო უბრალოდ ქალაქი. ეს იყო ორგანიზებული ტერორიზმის სამართი, იმ იმპერიის დედაქალაქი, რომელმაც სისასტიკე სახელმწიფო პოლიტიკად აქცია. და სწორედ იქ გაგზავნა ღმერთმა ერთი კაცი, უიარაღო 40 სიტყვიანი გზავნილით. იონას სიმხდალის გამო არ გაქცეულა. ის გაიქცა, რადგან ესმოდა, რას ნიშნავდა ეს მოწოდება. იონას რეაქციის გასაგებად ჯერ უნდა გააცნობიეროთ, რა იყო ასურეთი. ჩვენ ვსაუბრობთ კაცობრიობის ისტორიაში პირველ დიდ სამხედრო იმპერიაზე. ომის მანქანაზე, რომელიც თითქმის 300 წლის განმავლობაში დომინირებდა ახლო აღმოსავლეთში და დაიპყრო ტერიტორიები ეგვიპტიდან სპარსეთამდე, სპარსეთის ყურიდან ანატოლიის მთებამდე. ძლიერების მწვერვალზე იმპერია აკონტროლებდა დაახლოებით 1.400.000 კვადრატული კილომეტრის ფართობს. წარმოდგენა, რომ შეგექმნათ, ეს თითქმის მთელი დასავლეთ ევროპის ტოლფასია. და ამ იმპერიის გულში, როგორც მთელი სისტემის ტვინი და სიმბოლო, იდგა ნინევე. ქალაქი კოლოსალური იყო ნებისმიერი ეპოქისთვის და არა მხოლოდ ანტიკურობისთვის. დაახლოებით 12 კილომეტრის სიგრძის გალავანი გარს ერტყა მთავარ ურბანულ პერიმეტრს. წინასწარმეტყველი იონა აღნიშნავს, რომ ქალაქის გადასაკვეთად 3 დღის სავალი იყო საჭირო. შესვენებებისა და უცხო ტერიტორიაზე მყოფი უცხოელის ნელი ტემპის გათვალისწინებითაც კი, ეს მიუთითებს ძველი სამყაროსთვის შთამბეჭ და ურბანულ მასშტაბზე. გალავნის გასწვრივ რეგულარული ინტერვალებით 100 საგუშაგო კოშკი იყო აღმართული, თითოეულში დღე და ღამე მშვილდოსნები იდგნენ. კედლების სიგანე მათ თავზე 3 ეტლის გვერდ გავლის საშუალებას იძლეოდა. ზოგიერთი სექცია 15 მეტრზე მეტი სიმაღლის იყო, რაც თანამედროვე 5-სართულიანი შენობის ტოლფასია. მთავარი ჭიშკრები ერთდროულად სამხედრო ხელოვნებისა და პროპაგანდის ნიმუშებს წარმოადგენდა, რომელთა გვერდით ლამასუს, ხარისტანის, არწივის ფრთებისა და ადამიანის თავის მქონე მითიური არსებების კოლოსალური ქანდაკებები იდგა, რომელთაგან ზოგიერთი 40 ტონაზე მეტს იწონიდა. მხოლოდ ერთი ასეთი ქანდაკების გადასატანად ასობით მუშა და პანდუსებისა და თოკების რთული სისტემები იყო საჭირო. დაფიქრდით ამ ყველაფრისთვის საჭირო ინჟინერიაზე. ჩვენ ვსაუბრობთ ეპოქაზე ამ წეების, თანამედროვე ცემენტისა და მანქანების გარეშე. თითოეული ქვა ადამიანის ძალით იყო გამოკვეთილი, ტრანსპორტირებული და განთავსებული. ათასობით მუშა, რომელთაგან ბევრი ომის ტყვე იყო, ამ თავდაცვითი ნაგებობების მშენებლობისას დაიღუპა. ასურული ჩანაწერები სიამაყით ახსენებენ საზოგადოებრივ სამუშაოებში ათობით სხვადასხვა ერის ტყვეების გამოყენებას. მაგრამ მიახლოებულთათვის საზარელი გალავნის სიმაღლე კი არ იყო, არამედ გამოსახულებები. ქვაში გამოკვეთილი გიგანტურ რელიეფებზე, რომლებიც ამკობდა ჭიშკრებსა და სასახლეებს, ომის სცენები ისეთი დეტალებით იყო ნაჩვენები, რაც ნებისმიერ ადამიანს უკან დაახევინებდა. სარზე გასმული კაცები, ჯერ კიდევ ცოცხლები, ქვაში უკდავყოფილი აგონიის გამომეტყველებით. ტყვეები, რომლებსაც კანს აძრობდნენ, სანამ ასურელი ჯარისკაცები პროფესიული გულგრილობით უყურებდნენ. სერიული დეკაპიტაციები, თავების გროვებით, რომლებიც პირამიდებად იყო დალაგებული მწერლების გვერდით, რომლებიც თითოეულ მათგანს ოფიციალური ჩანაწერებისთვის ითვლიდნენ. გადასახლებული ბავშვები დაუსრულებელ რიგებში, ერთმანეთზე გადაბმულები. ცეცხლში გახვეული მთელი ქალაქები და სასოწარკვეთილი მოსახლეობა. ეს არ იყო მხატვრული გადაჭარბება. ეს იყო საგულდაგულოდ დაგეგმილი ოფიციალური პროპაგანდა. ასურელ მეფეებს სურდათ, მსოფლიოს ზუსტად სცოდნოდა, რა დაემართებოდა მას, ვინც წინააღმდეგობას გაწევდა. ასურნასირ ფალეიმ, რომელიც იონამდე დაახლოებით 100 წლით ადრე მეფობდა, დატოვა წარწერები, სადაც დეტალურად აღწერდა თავის დაპყრობებს. ერთ-ერთ მათგანში, რომელიც ნიმრუდის სასახლის კედლებზეა ამოკვეთილი, ის აღწერს, როგორ მოექცა მეამბოხე ქალაქის ლიდერებს, ზოგს კანი ააძროს, სანამ ჯერ კიდევ სუნთქავდნენ, სხვები საკუთარი ქალაქის კედლებზე გასვას არზე. გადარჩენილებს ხელები და ცხვირები მოჰკვეთა, თვალები დასთხარა, მოედნებზე კი გვამები დაახოვა. ეს არ იყო მტრების მიერ გაზვიადებული სისასტიკე. ეს იყვნენ თავად ასურელები, რომლებიც ამაყად აღწერდნენ თავიანთ მეთოდებს შთამომავლობისთვის. როგორ ახერხებდა ვინმე ასეთ ადგილას ცხოვრებას? ნინევეს რიგითი მოქალაქისთვის ძალადობა არ იყო შორეული მოვლენა, რომელიც იმპერიის საზღვრებზე ხდებოდა. ის ქალაქის ყოველდღიურობაში არსებობდა. საჯარო სიკვდილით დასჯა რეგულარული კალენდრის ნაწილი იყო.
დაპყრობილი ხალხების ტყვეებს მთავარ ქუჩებზე საზეიმო პროცესიებით ატარებდნენ, რაც შეიძლება დღეების განმავლობაში გაგრძელებულიყო, სანამ საჯარო სივრცეებში დახვეწილი სისასტიკით მოკლავდნენ. მიზანი ორმაგი იყო: მოსახლეობის გართობა და მათთვის მეფის აბსოლუტური ძალაუფლების მუდმივი შეხსენება. არქეოლოგიური შეფასებები ვარაუდობენ, რომ ნინევე თავისი დიდების მწვერვალზე, მთავარ გალავანში 120,000-დან 150,000-მდე მცხოვრებს იტევდა. თავად იონას წიგნი ახსენებს 120,000-ზე მეტ ადამიანს, რომლებმაც არ იცოდნენ განსხვავება მარჯვენა და მარცხენა ხელს შორის. იმ დროისთვის ნინევე იყო უპრეცედენტო მეგაპოლისი. ბაბილონს, მის ისტორიულ მეტოქეს, მსგავსი მოსახლეობა ჰყავდა. იერუსალიმი შედარებისთვის იმავე პერიოდში 25,000 ადამიანს არ აღემატებოდა. რომი, როგორც ძალაუფლება, ჯერ არც კი არსებობდა, ის მხოლოდ მწყემსების სოფელი იყო ტიბერის ნაპირებზე. ნინევე იყო, პირდაპირი მნიშვნელობით, პლანეტის ერთ-ერთი უდიდესი ურბანული კონცენტრაცია. გალავნის შიგნით ქალაქი დაყოფილი იყო სპეციფიკური ფუნქციების მქონე უბნებად. სასახლის კომპლექსს ყველაზე მაღალი ადგილი ეკავა, სადაც მეფე ცხოვრობდა ფუფუნებაში, რომელიც ყოველგვარ წარმოდგენას აღემატებოდა. სინახერიბის სასახლეს, რომელსაც უპრეცედენტო სასახლეს უწოდებდნენ, 70-ზე მეტი მთავარი დარბაზი ჰქონდა, რომლებიც დაახლოებით 3 კილომეტრის სიგრძის გამოკვეთილი რელიეფებით იყო მორთული. არხებისა და აკვედუკების სისტემებით მორთულ ბაღებს წყალი 80 კილომეტრის დაშორებით მდებარე მთებიდან მოჰქონდათ. და იყო ბიბლიოთეკები. ასურბანიფალის ცნობილი ბიბლიოთეკა, რომელიც მე-19 საუკუნეში ბრიტანელმა არქეოლოგებმა აღმოაჩინეს, 30,000-ზე მეტ თიხის ფირფიტას შეიცავდა. ეს იყო ძველი სამყაროს ცოდნის უდიდესი საცავი. ლიტერატურული ტექსტები, როგორიცაა გილგამეშის ეპოსი, სამედიცინო ტრაქტატები, რომლებიც ასობით დაავადებასა და მკურნალობას აღწერდა, ასტრონომიული ჩანაწერები, სამკითხაო სახელმძღვანელოები, კომერციული კონტრაქტები. ასურელები იყვნენ განათლებული, დახვეწილი და ორგანიზებული ხალხი. მაგრამ ცოდნა და სისასტიკე თან არსებობდა ყოველგვარი აშკარა წინააღმდეგობის გარეშე. ნინევეს ტაძრები ომისა და დაპყრობის ღმერთებს ეძღვნებოდა. იშთარი, ქალაქის მთავარი ღვთაება, ერთდროულად სიყვარულისა და ბრძოლის ქალღმერთი იყო. ასური, ეროვნული ღმერთი, რომლის სახელიც თავად ხალხს ერქვა, ტერიტორიულ გაფართოებას თაყვანისცემის ფორმად მოითხოვდა. ასურულ თეოლოგიაში იმპერიის გაფართოება წმინდა რელიგიური აქტი იყო. ყოველი სამხედრო გამარჯვება სულიერი გამარჯვება იყო. ყოველი დამორჩილებული ხალხი ღმერთებისთვის შეწირული ცოცხალი მსხვერპლი იყო. მეფე არ იყო მხოლოდ პოლიტიკური მმართველი. ის იყო უმაღლესი ქურუმი, ღვთაებრივი წარმომადგენელი დედამიწაზე, რომელიც თავად ღმერთებმა აირჩიეს მსოფლიოზე გასაბატონებლად. მეფის დაუმორჩილებლობა თავად ზეცის დაუმორჩილებლობა იყო. მისი ბრძანებების ეჭვქვეშ დაყენება იყო მკრეხელობა, რომელიც სიკვდილით ისჯებოდა. იმპერიისადმი წინააღმდეგობის გაწევა იყო მონარქის მეშვეობით გამოხატული ღვთაებრივი ნებისადმი წინააღმდეგობის გაწევა. დაფიქრდით, რას ნიშნავდა ეს პრაქტიკაში. ასურელი ჯარისკაცი ტყვეს სარზე თავისი რელიგიის მიუხედავად კი არ სვამდა, არამედ როგორც მისი გამოხატულება. სისასტიკე არ იყო მორალური გადახრა, რომელიც უნდა მოეთმინათ. ეს იყო ოფიციალური დოქტრინა, რომელიც უნდა ეზეიმათ. დამარცხებული მტრისადმი მოწყალების გამოჩენა სულიერი სისუსტის ნიშანი იქნებოდა, შეურაცხყოფა იმ ღმერთებისა, რომლებმაც გამარჯვება მიანიჭეს. მოწყალება ცოდვა იყო. სწორედ ამ კონტექსტში იძენს იონას ისტორია თავის ნამდვილ განზომილებას. იონას წიგნი ზუსტად არ აკონკრეტებს, როდის მოხდა ეს მოვლენები, მაგრამ მეფეთა მეორე წიგნის მე-14 თავის 25 მუხლი ახსენებს ионას, ამით აისწეს, როგორც წინასწარმეტყველს, რომელიც მოღვაწეობდა ისრაელში იერობოამის მეფობის დროს, დაახლოებით წ. 780-დან 750 წლამდე. ეს პერიოდი ემთხვევა ასურეთის შედარებითი სისუსტის ფაზას. მაგრამ დროებითი დასუსტების მიუხედავად ასურეთის რეპუტაცია უკვე სისხლით იყო განმტკიცებული. ყველა ებრაელმა იცოდა ეს ისტორიები. ყველა ისრაელიტმა იცოდა, რას უშვებოდნენ ასურელები დაპყრობილ მოსახლეობას. მასობრივი დეპორტაცია იყო სტანდარტული პოლიტიკა, რომელიც სისტემატურად გამოიყენებოდა ყოველი ახალი დაპყრობისას. მთელი ოჯახები წყდებოდნენ თავიანთ წინაპართა მიწებს და იმპერიის შორეულ რეგიონებში გადაჰყავდათ. მიზანი იყო ეროვნული იდენტობის გატეხვა, ხალხების შერევა, ორგანიზებული აჯანყების ყოველგვარი შესაძლებლობის აღმოფხვრა. იონას შემდეგ 10 წლეულებში ასურელები ზუსტად ამას გაუკეთებდნენ ისრაელის ჩრდილოეთ სამეფოს.
722 წელს სამარია დაეცემოდა სამწლიანი ალყის შემდეგ და ჩრდილოეთის 10 ტომი ისე სრულად განიბნეოდა, რომ ისტორიიდან გაქრებოდნენ როგორც იდენტიფიცირებადი ერთეულები. იონამ იცოდა, რა მოელოდათ. როდესაც ღმერთი უბრძანებს მას, წავიდეს ნინევეში და იქადაგოს ქალაქის წინააღმდეგ, იონა მაშინვე ხვდება შედეგებს. იონას წიგნის პირველი თავის მეორე მუხლი აღწერს ღვთაებრივ ბრძანებას: ადექი, წადი ნინევეში, დიდ ქალაქში და იქადაგე მის წინააღმდეგ, რადგან ჩემამდე მოაღწია მათმა ბოროტებამ. ეს იყო გარდაუვალი განკითხვის გზავნილი. გამოცხადებული განადგურება. მაგრამ იონა ბევრზე უკეთ იცნობდა ღვთის ხასიათს. მან იცოდა, რომ უფალი იყო მოწყალე და თანამგრძნობი. იცოდა, რომ თუ ნინევე რაც არ უნდა წარმოუდგენლად ჩანდეს, მოინანიებდა, არსებობდა რეალური შანსი, რომ ღმერთს განკითხვა შეეჩერებინა. და ეს შესაძლებლობა აბსოლუტურად აუტანელი იყო. იონასთვის ნინევე არ იმსახურებდა წინასწარ გაფრთხილებას. არ იმსახურებდა მონანიების შესაძლებლობას. ის იმსახურებდა მხოლოდ დაუყოვნებელ, სრულ განადგურებას, დაცვის შანსის გარეშე. რასაც იონა გრძნობდა, არ იყო მხოლოდ პირადი შიში. ეს იყო ღრმა მორალური ზიზღი. დააკვირდით, რას აკეთებს ის მოწოდების საპასუხოდ. ნაცვლად იმისა, რომ წავიდეს აღმოსავლეთით, ნინევეს მიმართულებით, იონა ჩადის იოპეში, ხმელთაშუა ზღვის პორტში და ჯდება თარშიშისკენ მიმავალ გემზე. თარშიში მდებარეობდა მაშინდელი ცნობილი სამყაროს საპირისპირო კიდეზე, სავარაუდოდ დღევანდელი ესპანეთის რეგიონში. ეს იყო ყველაზე შორეული წერტილი, რისი წარმოდგენაც ებრაელს შეეძლო. იონა არ გაურბოდა მხოლოდ რთულ მისიას. ის ცდილობდა მაქსიმალური დისტანცია დაეჭირა საკუთარ თავსა და ნინევეს გადარჩენასთან ნებისმიერ კავშირს შორის. იონას გაქცევა არ არის უბრალო სიმხდალე. ეს არის გააზრებული თეოლოგიური პროტესტი. მას ურჩევნია დაუმორჩილდეს ღმერთს, რომელსაც ემსახურება, ვიდრე გახდეს თანაგრძნობის იარაღი იმ ხალხისთვის, ვინც თავისი დიდება გვამების მთებზე ააგო. მის გონებაში ნინევეში ქადაგება იქნებოდა ასურეთის ყველა მსხვერპლის ღალატი. ეს იქნებოდა ჯალათებისთვის იმ შანსის მიცემა, რომელიც მათ არასოდეს არავისთვის მიუციათ. რაც შემდეგ ხდება, ცნობილია. ძლიერი შტორმი ზღვაზე. დაფრთხობილი წარმართი მეზღვაურები. იონა, რომელსაც გემის ფსკერზე სწინავს. ცილისყრა, რომელიც მასზე მოდის. აღსარება, ებრაელი ვარ და მეშინია უფლისა, ცის ღმერთისა, რომელმაც შექმნა ზღვა და ხმელეთი. მე გავურბი ვარ უფლის პირს. თხოვნა წყალში გადაგდებაზე. ზღვის დაწყნარება. ღვთის მიერ მომზადებული დიდი თევზი. 3 დღე და 3 ღამე არსების ბნელ მუცელში. სასოწარკვეთილი ლოცვა, რომელსაც იონა იქ თხზავს. ამოფრქვევა მშრალ ნაპირზე. იონა გადარჩა. მაგრამ ღმერთი არ ცვლის თავდაპირველ ბრძანებას. მესამე თავი იწყება იმავე სიტყვებით, რითაც პირველი. ადექი, წადი ნინევეში, დიდ ქალაქში. ამჯერად იონა ემორჩილება. მაგრამ მისი მორჩილება მინიმალურია. ტექსტი ამბობს, რომ ნინევე იყო ძალიან დიდი ქალაქი, 3 დღის სავალი. იონა შედის მხოლოდ 1 დღის სავალზე და იწყებს ქადაგებას. გზავნილი მოკლეა და მშრალი. კიდევ 40 დღე და ნინევე დაიქცევა. ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე. ცოდვების აღწერის გარეშე. მონანიებისკენ მოწოდების გარეშე. მხოლოდ განადგურების უხეში გამოცხადება. იონა ასრულებს ღვთაებრივი ბრძანების ასოს, მაგრამ არა მის სულს. მას არ სურს, რომ ამან იმუშაოს. მაგრამ ამან იმუშავა. ძველი სამყაროს ყველაზე სასტიკი ქალაქი, ტერორის იმპერიის გული, უხალისო უცხოელი წინასწარმეტყველის ქადაგებას გულწრფელი მონანიებით პასუხობს. იონას წიგნის მესამე თავის მეხუთედან მე-9 მუხლამდე აღწერილია რეაქცია. ნინეველებმა ირწმუნეს ღმერთი. გამოაცხადეს საჯარო მარხვა. ჩაიცვეს ძაძები დიდიდან პატარამდე. ამბავმა ასურეთის მეფემდე მიაღწია. და რასაც ის აკეთებს, ყოველგვარ მოლოდინს აჭარბებს. მეფე წამოდგა თავისი ტახტიდან, გაიხადა სამეფო მოსასხამი, შეიმოსა ძაძით და ნაცარზე დაჯდა. წარმოიდგინეთ, რას ნიშნავს ეს ასურულ კულტურაში. ასურეთის მეფე თითქმის ღვთაებად ითვლებოდა. მისი ავტორიტეტი პირდაპირ ღმერთებისგან მოდიოდა. მისი ტახტი წარმოადგენდა კოსმოსურ ძალაუფლებას დედამიწაზე. მისი პიროვნება იყო წმინდა, ხელშეუხებელი, უცდომელი. და ეს მეფე უმნიშვნელო ერის ებრაელი წინასწარმეტყველის გზავნილის მოსმენისას აკეთებს აბსოლუტურად წარმოუდგენელ რამეს,
საჯაროდ აღიარებს დანაშაულს. სამეფო დეკრეტი, რომელიც ამას მოჰყვება, არაჩვეულებრივია. არც ადამიანებმა, არც ცხოველებმა, არც ხარებმა და არც ცხვრებმა არაფერი იგემონ. ნუ ჭამენ და ნუ სვამენ წყალს. არამედ შეიმოსონ ძაძით ადამიანებიც და ცხოველებიც და ძლიერად შეხაღადონ ღმერთს. და მოიქცეს თითოეული თავისი ბოროტი გზიდან და იმ ძალადობისგან, რაც მათ ხელთაა. დასკვნითი ფრაზა ბევრის მთქმელია. ძალადობისგან, რაც მათ ხელთაა. მეფე საჯაროდ აღიარებს იმას, რაც მთელმა მსოფლიომ უკვე იცოდა. ნინევეს ხელები უდანაშაულო სისხლით იყო დასვრილი. მარხვა არ არის მხოლოდ რელიგიური რიტუალი. ეს არის ეროვნული აღსარება. ასურეთი, რომელსაც არასოდეს არავისთვის უთხოვია შენდობას სთხოვს ღმერთს, რომელსაც არც კი სცემდა თაყვანს. ქალაქი, რომელიც თავის სისასტიკეს ქვის რელიეფებზე გამოფენდა, ახლა ნაცრით იფარება. როგორ გახდა ეს შესაძლებელი? ზოგიერთი მკვლევარი ისტორიულ კონტექსტზე მიუთითებს. იონას მისიის სავარაუდო პერიოდში ასურეთი შიდა სირთულეებს აწყდებოდა. ეპიდემიები, მოსავლის უკმარისობა, მზის დაბნელებები, რომლებიც საშინელ ნიშნებად იყო ინტერპრეტირებული. მზის სრული დაბნელება მოხდა წ. 763 წელს. შესაძლოა იონას ქადაგებამ კოლექტიური სულიერი მოწყვლადობის მომენტში მოაღწია. მაგრამ ბიბლიური ტექსტი არ ხსნის მონანიების ფსიქოლოგიას. ის მხოლოდ აღნიშნავს, რომ ეს მოხდა. და აღნიშნავს ღვთაებრივ პასუხს. ღმერთმა დაინახა მათი საქმეები, როგორ მოიქცნენ თავისი ბოროტი გზიდან. მაშინ შეინანა ღმერთმა ის ბოროტება, რის გაკეთებასაც მათ უპირებდა და აღარ გააკეთა. ნინევე გადარჩა. გამოცხადებული განადგურება არ მოხდა. სიჩუმე და იონა როგორ რეაგირებს წინასწარმეტყველი თავისი მისიის წარმატებაზე? იონა განრისხებულია. აბსოლუტურად აღშფოთებული. მეოთხე თავის ასტიკად აშიშვლებს წინასწარმეტყველის გულს. ოჰ, უფალო! განა ამას არ ვამბობდი, როცა ჯერ კიდევ ჩემს მიწაზე ვიყავი. ამიტომაც გავიქეცი თარშიშში. რადგან ვიცოდი, რომ შენ ხარ მოწყალე და თანამგრძნობი ღმერთი, რის ხვაშინელი და სიკეთეში დიდი და ნანობ ბოროტებას. იონა არ არის გაკვირვებული ღვთის მოწყალებით. მან ყოველთვის იცოდა, რომ ეს შეიძლებოდა მომხდარიყო. მისი გაქცევა თავიდანვე იყო პროტესტი ამ შესაძლებლობის წინააღმდეგ. მას ერჩივნა ზღვაში მომკვდარიყო, ვიდრე დაენახა თავისი უბოროტესი მტრების პატიება. იონას რეაქცია აშკარავებს დაძაბულობას, რომელიც მთელ ბიბლიას გასდევს, კონფლიქტი ადამიანურ სამართლიანობასა და ღვთაებრივ მოწყალებას შორის. იონასთვის სამართლიანობა ნიშნავდა, რომ ნინევეს პასუხი უნდა ეაგო თავისი დანაშაულებისთვის. წამებაზე, დეპორტაციასა და ხოცვა-ჟლეტაზე აგებული იმპერია ვერ შეძლებდა უბრალოდ მოენანიებინა და ისე გაეგრძელებინა ცხოვრება, თითქოს არაფერი მომხდარა. ასურეთის მსხვერპლი შურისძიებას იმსახურებდნენ. ობლები, ქვრივები, განადგურებული ოჯახები იმსახურებდნენ თავიანთი ჯალათების დასჯის ნახვას. და იონა მართალი იყო. ადამიანური თვალსაზრისით, მსხვერპლთა პერსპექტივიდან, ნინევე დაუინდობელი იყო. მაგრამ ღმერთი სხვა ლოგიკით მოქმედებს. წიგნი მთავრდება უცნაური და ძლიერი სცენით. იონა გადის ქალაქიდან და ჯდება აღმოსავლეთ მხარეს, ელოდება, რა მოხდება. ღმერთი ზრდის მცენარეს, რომელიც იონას ჭრდილს აძლევს. იონა ხარობს მცენარით. მეორე დღეს ღმერთი აგზავნის მატლს, რომელიც თავს ესხმის მცენარეს. ის ჭკნება. მზეს ჭის იონას. ცხელი ქარი აძლიერებს მის ტანჯვას. იონას სიკვდილი სურს. სიკვდილი მირჩევნია სიცოცხლეს. მაშინ ღმერთი სვამს დასკვნით კითხვას. გაქვს უფლება ასე განრისხდე ამ მცენარის გამო? იონა ბრაზით პასუხობს. მაქვს უფლება აუშფოთდე სიკვდილამდე. და ღმერთი ასკვნის, შენ გენანება მცენარე, რომლისთვისაც არ გიშრომია, რომელიც ერთ ღამეში გაიზარდა და ერთ ღამეში დაიღუპა. და მე არ უნდა დამენანოს დიდი ქალაქი ნინევე, სადაც 120,000-ზე მეტი ადამიანია, რომლებმაც არ იციან განსხვავება მარჯვენა და მარცხენა ხელს შორის, და ასევე ბევრი პირუტყვი, წიგნი ზუსტად აქ მთავრდება. იონას პასუხის გარეშე. ნარატიული დასკვნის გარეშე. შერიგების გარეშე. მხოლოდ ღვთაებრივი კითხვა, რომელიც უდაბნო სიჩუმეში ეხმიანება. ეს მოულოდნელი დასასრული განზრახულია. კითხვა მხოლოდ იონასთვის არ იყო. ის იყო თითოეული მკითხველისთვის. თითოეული ადამიანისთვის, ვისაც ოდესმე შეუხედავს ვინმესთვის და უფიქრია, ეს არ იმსახურებს პატიებას.
ისტორიულად ნინევეს მონანიება სამუდამოდ არ გაგრძელებულა. ასურეთი დაუბრუნდა ძალადობას. 10 წლეულების შემდეგ ისეთი მეფეების დროს როგორებიც იყვნენ ტიგლათ-ფილესერეი, სალმანასარ და სინახერიბი, იმპერიამ განაახლა თავისი სასტიკი ექსპანსია. 722 წელს მათ დაიპყრეს სამარია და მოახდინეს ისრაელის დეპორტაცია. 701 წელს სინახერიბმა ალყა შემოარტყა იერუსალიმს 185,000 ჯარისკაცით. წინასწარმეტყველები ნაუმი და სოფონია იწინასწარმეტყველებდნენ ნინევეს განადგურებას. დადო 612 წელს მათი სიტყვები ახდა. ბაბილონელთა და მიდიელთა კოალიციამ ალყა შემოარტყა ქალაქს. მდინარე ტიგროსი გადმოვიდა ნაპირებიდან და გალავნის ნაწილი დაანგრია. დამპყრობლები შევიდნენ. ასურეთის უკანასკნელმა მეფემ საკუთარ სასახლეს ცეცხლი წაუკიდა და ოჯახთან ერთად ალში დაიღუპა. ნინევე გაიძარცვა, დაიცვა და მიიტოვეს. ქალაქი, რომელიც 3 საუკუნის განმავლობაში ტერორს თესავდა, კვირებში ნანგრევებად იქცა. განადგურება ისეთი სრული იყო, რომ რამდენიმე საუკუნის შემდეგ არავინ იცოდა, სად მდებარეობდა ნინევე. როდესაც ბერძენმა ქსენოფონტმა ამ რეგიონში გაიარა ძუ. 401 წელს მან მხოლოდ მიწის გორაკები დაინახა და წარმოდგენაც არ ჰქონდა, რომ მათ ქვეშ ანტიკურობის ყველაზე საშინელი იმპერიის ნაშთები ითვა. ნინევეს ქვიშის ქვეშ 2000 წელზე მეტი ეძინა. მხოლოდ მე-19 საუკუნეში 1842 წლიდან ბრიტანელმა და ფრანგმა არქეოლოგებმა გათხარეს კუინჯიკისა და ნები იუნუსის გორაკები დღევანდელ ერაყში და ხელახლა აღმოაჩინეს დაკარგული ქალაქი. ქვის რელიეფები გაიგზავნა ლონდონისა და პარიზის მუზეუმებში, სადაც მათი ნახვა დღესაც შესაძლებელია. ასურბანიფალის ბიბლიოთეკამ გამოავლინა თავისი 30,000 ფირფიტა. თანამედროვე სამყარომ საბოლოოდ შეძლო დაენახა ის, რასაც ბიბლია 1000 წლეულების წინ აღწერდა. ნინევე რეალური იყო. ტერორი რეალური იყო. და მონანიებაც მოხდა. მაგრამ იონას დროს საბოლოო განადგურებამდე ნინევე იყო წმინდა წერილის ერთ-ერთი ყველაზე არაკომფორტული ნარატივის სცენა. არა იმიტომ, რომ ის საუბრობს თევზის მიერ გადაყლაპულ წინასწარმეტყველზე. არამედ იმიტომ, რომ ის აშიშვლებს რთულ სიმართლეს. ღვთის მოწყალებას არ აქვს საზღვრები, რომლებსაც ჩვენ გონივრულად მივიჩნევთ. ის აღწევს ადამიანებამდე, რომლებმაც იმპერიები გვამებზე ააგეს. ის სთავაზობს მონანიებას ერებს, რომლებსაც არასოდეს არავისთვის შეუთავაზებიათ მოწყალება. ის აჩერებს განკითხვას ქალაქებზე, რომლებიც ადამიანური ლოგიკით მხოლოდ სრულ განადგურებას იმსახურებდნენ. იონას სურდა ღმერთი, რომელიც სამართლიანი იქნებოდა მისი ადამიანური კრიტერიუმებით. ღმერთი, რომელიც დასჯიდა ბოროტებს და დააჯილდოებდა კეთილებს პროგნოზირებადი ფორმით. ღმერთი, რომელიც ისრაელის მხარეს დაიჭერდა მისი მტრების წინააღმდეგ. რაც იონამ იპოვა, იყო ღმერთი, რომელიც ხედავს 120,000 ადამიანს, რომლებმაც არ იციან განსხვავება მარჯვენა და მარცხენა ხელს შორის. ღმერთი, რომელიც ხედავს ტერორის იმპერიის გულშიც კი დაკარგულ, დაბნეულ, მაგრამ ცვლილების უნარის მქონე ადამიანებს. ღმერთი, რომელსაც ურჩევნია მონანიება განადგურებას, მაშინაც კი, როცა განადგურება უფრო სამართლიანი ჩანს. ნინევე სამუდამოდ არ გაგრძელებულა. 612 წელს ბაბილონელებმა და მიდიელებმა ალყა შემოარტყეს ქალაქს და ის სრულად გაანადგურეს. გალავანი დაეცა. სასახლეები მტვრად იქცა. ტერორის დედაქალაქი ქვიშის ქვეშ დაიმარხა 2000 წელზე მეტი ხნით, სანამ არქეოლოგებმა ის მე-19 საუკუნეში არ აღმოაჩინეს. ნაუმისა და სოფონიას წინასწარმეტყველებები ახდა. იმპერია, რომელიც შიშს თესავდა, რუკიდან გაქრა. მაგრამ იონას დროს რაღაც სხვა მოხდა. მსოფლიოს ყველაზე სასტიკი ქალაქი გაჩერდა. მეფე ტახტიდან ჩამოვიდა. მთელმა ხალხმა იმარხულა. და ღმერთმა განკითხვა შეაჩერა. არა იმიტომ, რომ ნინევე ამას იმსახურებდა. არამედ იმიტომ, რომ მონანიება არასოდეს ყოფილა დამსახურების საკითხი. ეს არის ისტორიის ის ნაწილი, რომელიც გვაწუხებს. იონას სამართლიანობა სურდა. ღმერთმა მოწყალება შესთავაზა. და დღემდე ეს დაძაბულობა ცოცხალია ნებისმიერ ადამიანში, ვისაც ოდესმე შეუხედავს ვინმესთვის და უფიქრია, ეს არ იმსახურებს პატიებას. ნინევეში ცხოვრება ნიშნავდა შიშით, სისხლით და აბსოლუტური ძალაუფლებით გარემოცულ ყოფას. მისგან გაქცევა გადარჩენის ინსტინქტი იყო. და მაინც სწორედ ამ ადგილას გაიგზავნა იონა. არა მათი სისასტიკის გასამართლებლად. არა მათი დანაშაულების შესამცირებლად.
არამედ იმის გამოსავლენად, რომ ყველაზე სასტიკი იმპერიაც კი არ იყო მონანიებისკენ მოწოდების მიღმა. ეს არის სიმართლე, რამაც იონა გააქცია. და ეს არის იგივე სიმართლე, რომელიც დღემდე არაკომფორტული რჩება.